Didi ოდენობით ანხის მითვისებაში ბრალდებული საქმე საჭარის უმაღლესი საბჭოს ყოფილი დეპუტატი გამოეხმაურა. მედია ბასაძე ამბობს, რომ შპს ჰიგიენა 2009-ის დირექტორის საქმიანობის მიმართ მას გარკვეული პრეტენზიები ჰქონდა, რის გამოც მაშინ აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს აცნობა. ბასაძის ინფორმაციით, ირაკლი ცეცხლაძე პარალელურ რეჟიმში სამინისტროს 4 შპს-ს ხელმძღვანელობდა და მას აჭარის მთავრობის ყოფილი თავმჯდომარის არჩილ ხაბაძის მამა ლობირებს. ბასაძე მომხდარზე პასუხისმგებლობა სამინისტროს აკისრებს. საკითხზე აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო კომენტარი არ კეთდება. შპს-ს დირექტორი ირაკლი ცეცხლაძეს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური დიდი ოდენობით საბიუჯეტო თანხის მითვისებას ედავება. არაოფიციალურ ინფორმაციით ეს თანხა 5 მილიონი ლარია, რომელიც ცეცხლაურში დაგეგმილი ნაგავსაყრელის მშენებლობას უნდა მოხმარებოდა. ბატონ ირაკლი ცეცხლაძეს ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს მიერ 100%-იანი წილი დაფუძნებულ საწარმოებში ეკავა 4 საწარმოში ეკავა დირექტორის თანამდებობა. აქედან 2 გახლდათ მომქმედი და 2 გახლდათ გაკოტრების რეჟიმში. ივეცი რეკომენდაცია ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს, რომ გადაეხედათ ამ საკითხის მიზანშეწონილობისთვის და ეს ადამიანი გაენთავისუფლებიათ. ამ საკითხებს ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროში ლობირებს საწარმოთა მართვის განყოფილება, რომელსაც ხელმძღვანელობს ავტონომიური რესპუბლიკის ყოფილი თავმჯდომარის მამა. ჩემი გამოსვლით საგამოძიებო ორგანოებს, რომ არა მარტო ჰიგიენა 2009-ში, არამედ იმ საწარმოებშიც შეიხედოს ფინანსური საქმიანობა, გადაამოწმოს, სადაც ის 4 საწარმო, სადაც ეს კაცი საქმიანობს.